აქან არის ჰიდრა. აი, სალატა. აი, ასე გამოიყურება ჩემი არჩეული საჭმელი. აქაც ჭამის კონტენტი მეძახის რა. აი, სახლი სადგას შეხედე. რატო გინდა რომ ვიცუწუნო? ძალიან ბედნიერი ვარ. ადექი მაშინ წამოდი. იმ კიბებზე ვდავიდე, არ შემეცი. აქ თელგემს ვაჩვენებთ, რომ არანაკლებ მაგარი სეგვები გაქვს ქართველებს. არა, უცებ აქ ვაჩამფტარიყავი არ გამოვიდოდა. აი რა, დავახვიანე. წავე, ჩქა. გემი მიდის. გაუმარჯოს, კაი ხალხს, ვიყიდე კრუიზი, როგორც იცით. კრუიზში შედის 3 კუნძულის ნახვა, ჰიდრა, ყოროსი და ეგინა. კარგი, ახლა წავიდეთ და ვნახოთ რა არის და როგორ არის ყველაფერი. წავედით. რიქში გავართ და უცით როდის შევალთ. Irma? Yes. Sto partendo allo. Შესვლისა სურათებს ვიღებენ. უნდა დავიკავოთ რამე კაი ადგილი. აგერ დავიწყეთ ემაგენ. კრუიზი გადის დილის 7-ზე და ბრუნდება საღამოს 8-ზე. ერთდღიანი ტური არის. ამ ერთ დღეში უნდა მოვასწროთ 3 კუნძულის ნახვა. პირველ კუნძულზე საათნახევარი ჩერდება, მეორეზე სადღაც 1 საათამდე და მესამე კუნძულზე 2 საათი. დანარჩენი გზაში ვიქნებით. დავიძარით. Que vai contactar el archivo que son pasajeros que quieren mejorar. Te 2 საათია მივდივარ თქო. გირმა მიყიდა რაღაც თბილი. იცით რომ თბილი არ მეყვარს. მოდი მაჭამე ერთ. აი სავალ და ვნახავ სახდება რა იყიდება თემოთ. გამე ჩიფსივით თუ ვიშოვი ვიყიდე რა. აჰა. აუ შეგრილია კონდიციონერი მუშაობს. ჩიფსივით მინდოდა რაღაც. არაფერი ასე. რუსკეტები ვიშოვე და აუ რა ლამაზი ხედი გამოჩნდა შეხედე. კონტაქტის გარეშე არ შეუძლია. გაშევენ. მე არიან აქ ქართველი ბავშვები და ვერთობი ამასთან ერთად. ო, ნენელა ლამაზდება ყველაფერი. აგერ პატარა კუნძული. ან ეგზოტიკური გარემო იქნება. იმედია ნენელა უფრო და უფრო კაი იქნება. ანამდე გამოიწერეთ ჩემი არხი. იმნაირი მუსიკა აქაურობას მოუხდა. მაგარი დილაუთენია რუავდექი და მეძინებოდა და ახლა ნენელა მევიხო. Cepuit მივდივარ კუნძულისკენ. რა სუფთა წყალი არის უბრალოდ და რა ლამაზი ადგილი. ეხლა ჩავალ დაახლოებით საათნახევარი გვექნება რომ აქ ვიყოთ რა.
აქ სამწუხაროდ თურმე კამერა ხმას არ იწერდა, ძალიან ცუდი. დამახასიათებელი ბერძნული ადგილი არის. ხეთრად შეღებილი კედლები, პატარა კიბეები, ლურჯი კარებები, ძალიან ლამაზი ადგილია. დავათვალიეროთ ზემოთ რა ხდება. აქან არის ჰიდრა. აი რანაირი ლამაზი არის ჰიდრას კუნძული. ამ კუნძულს უძახიან ვირების კუნძულს და რომ მოვდიოთ რაღაცნაირი მეგონა რა ეს ვირების კუნძული და ულამაზესი ადგილია. და რაც უფრო ზემოთ და ზემოთ ავდივართ, მით უფრო კარგი ხედები იშლება აქედან. შეიძლება მეტი რამის ნახვა უნდა მოვასწროთ აქ, იმიტომ დრო გვაქვს დარჩენილი სადღაც 40 წუთი ალბათ. აქ წამოვყევი ტურისტულ რაღაც ნიშნებს და აი ამნაირ ადგილზე მოხვდი. აქეთ რო გამოვედი, ხედი შეიცვალა მთლიანად, ძალიან დიდი სივრცე არის, ცისფერი ზღვა, გემები მოძრაობენ, რა გინდა მეტი. აი ქვემოთ სანაპირო ზოლი არის და ხალხი ბანაობს. კიდევ ცუდი ოპერატორი მყავს წამოყვანილი, ქვემოთ ჩასვლა მინდა და ქვემოთ ვერ ჩამოვალო ეძახის. ასეთ ლამაზ ადგილზე რო არ ჩახვალ ახლა. ჩვენ გადამღები არ გვჭირდება. ჩვენ თვითონ მივხედავ თავს. წავედით. ისე არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა და ამ ვიდეოს დალაიქება. ეგრე წავალ ახლა და ქვემოთ სანაპიროს გადავხედავ. ხალხი ბანაობს. ვა რა ლამაზ ადგილზე მოხვდით. ირმა მაინც უნდა ჩამოვიდეს აქ. დაუძახო და აბა გამოვიდეს. აი შეხედე. რაფერ მოფართხულობს. მოგაწყვილი არა იქიდან წასასვლელი უნდა აბრუნდე. აი რა დავაღვიანე. რამდენი წუთი გვაქვს დარჩენილი? 1 საათი არა. არა უშავს, თუ დავჩებით, სუდ ადგილზე ნამდვილად არ დავჩებით. რო გაგვასწროს. რა ვიცი, რო გაგვასწროს, ხოდე ვიღუპებით, ჰა? ამხელა ზარბაზანია შეხედე. და ასეთი არის, აი თელ ჩაყოლებაზე. იქეთ კიდევ ბევრი ზარბაზანი არის. ამით იცავდნენ კუნძულს ომიანობის დროს და მეკობრეებიდანაც დაიცავდნენ თავს. ძალიან კინემატოგრაფიული ადგილი არის რა. აქ ჩავხდებოდი, ვიბანავებდი. მართალია გემზე მაგვიანდება, მაგრამ არა უშავს აქ ვარ ჩამხდარიყავი არ გამოვიდოდა. ანაობა კი კაი იყო და ამნაირი ადგილიდან წასვლაც კი მიჭირს, მაგრამ მაგვიანდება, ფასებსაც გავხედე და ძალიან ძვირია. ეს ჩუსტები 50 евро ღირს, ჩუსტები კი არა, დამასწრებს ახლა კრუიზი. წავედი, ჩქარ. მოგეუბნებით რა. ეგ ხასიათზე არის, შვედური მაგიდა არის. ახლა მე ავიღებ რაღაცებს. ავალ ზემოთ და გაჩვენებ თქვენ. აი, სალატა. კარტოფილი რა თქმა უნდა. უნდა გვიყვარს კარტოფილი. მაკარონი არ გინდა და ბრინჯიც გავსინჯოთ. აი, ასე გამოიყურება ჩემი არჩეული საჭმელი. აქაც ჭამის კონტენტი მეძახის რა. გავსინჯოთ აბა ბრინჯი. ბრინჯი არის და სიმინდის გემოა კიდევ. ეს სალატა. ჩვეულებრივ მოსას მჟავე არის. ამას ზეითუნიზეთი აქვს ჟავეს და ჩემი და ხახვის ურთიერთობა ხო იცით? ჩემი და ზეითუნის ურთიერთობა ძალიან ცუდი არის. აბა კარტოფილი ვნახოთ. კარტოფილი კარგი არის, მაგრამ ხედი უფრო მაგარია. ირმას სირე ვეგეტარიანულ საკვებსაც გაჩვენებ. რაღაც соусია კარტოფილი გაკეთებული მომჟავო არის. მოდი ახლა ხათამიც გავსინჯოთ. მოდი ამას კაცურად ხელს მოვკიდებ რა. არ ვიცი ბარკალი იმით რაფერ უნდა ვჭამო. ცხარე соуსი აქვს და ძალიან გემრიელია ყველაფერი. კარგი ახლა ცოტა ხანში ამას მოვაგვარებ და დაგიბრუნდებ. ვიცი რო გიყვართ ჩემ გამომწერებს ჩემი ჭამის კონტენტი, ამიტომ ცოტა კიდე გავახანგრძლივებ და რაღაცას გავსინჯავ. ეს რა არის არ ვიცი. დიდხილს გავსდა რა არის? გემო აქვს ლობიოს. გემო ლობიოა. სხვანაირ ლობიოა? ლობიოს კაკალი რო გიჭამიათ, აი იმნაირი გემოა. ჩემი და თევზის ურთიერთობაც მოგეხსენებათ, მაგრამ ავსინჯოთ აბა. აი
სუკანი მოხარშული თევზია. ძალიან შორიდან მოდის თევზისგან. აქ თევზი სადაც ჭამე, ყველა არის ისეთი კარგი დამუშავებული, რომ თევზი თუ არ გიყვარს, შეიძლება მაინც ჭამო, იმნაირი გემოაქვს და ამას გულისხმობ. და მოდი ახლა რაღაც დესერტი არის. გემოაქვს რაღაც ლიმონის ცედრა და ძალიან ტკბილი არის. ასეთი ტკბილი რაღაცეები არ მომწონს მე. დესერტი არ მომეწონა. აი სახლის ადგას შეხედე. ეს უფრო სხვანაირი კონსოლია და სხვანაირადაა ლამაზი. აქ სხვა არ ღელავს თუ რა ხდება. აი ძალიან ისე აშენებული რომ აი უკვე ასულაზე არის წყალი. ალბათ არ ღელავს ხო? სამ კუნძულზე ხო მივდივარ. ხო და დავალაგებ თანმიმდევრობით ჩემი აზრით ყველაზე ლამაზი რომელი იყო და მე რომელი მომეწონა ყველაზე მეტად. ჯერჯერობით ჰიდრა ძალიან მომეწონა, ლამაზი იყო. ეს ადგილიც ლამაზია, მაგრამ მე ჰიდრა მირჩევნია. ჯერჯერობით პირველი ადგილი ჰიდრას და მეორე ადგილი პოროსი. ნახოთ მესამე როგორი იქნება. პოროსზე ვჩერდებით დაახლოებით 50 წუთი. აქ უფრო კაფეები არის და თან უფრო დიდი კუნძულია და ხა 50 წუთში ვერ მოვასწრებთ ახლა რომ სადმე წავიდეთ და უცებ დავბრუნდეთ უკან. საბანაოს არ ჩანს არც. სპორტი არის უფრო, მაგრამ საცხოვრებლად რაღაც ძალიან ლამაზი ადგილია. აქაც მინდა რომ გამასწროს გემმა ისეა. კაი ადგილია. აი რა ლამაზი არის. რამდენი თევზები არიან შეხედე. აი ანკესია ხა. ყველაზე მაღალი წერტილი აი ის არის. ვარავიდეთ ისე იქა. იმედი არ გაგვასწრებს გემი. გამოწერა და დალაიქება არ დაგავიწყებ. წამომჯდარი რაფერა ირმა. ჩემი ოპერატორი. რა ვახარ. რატო გინდა რომ ვიცუწუნო? ძალიან ბედნიერი ვარ. ადექი მაშინ წამო. იმ კიბებზე ვდავიდე? არ შემიძლია. ახლობით 9 საათი გვაქვს მოვასწრებთ ალბათ ასე. აი ხო გეუბნებით ამგენ მარიცია ბიზნესის კეთება რა. ევრო და 50 ცენტი. მეტი შეიძლებოდა დაიწერა. საწახვალ ახახან. ეს რა არის? უცხო ფანტა რა. აბუმ ბარათით არაო. კეში მირჩევნია. ევრო ნახევარი ღირდა ფანტა, 2 ევრო ღირდა რედბული. დავით ახლა ზემოთ ავიდეთ. მედი. მოდი ვნახოთ ეს უცნაური ფანტა აბა. ისი გემოაქვს. ლაიმის, ლიმონის და პიტნის გემოაქვს. დასთავარია ცივია. ცუდი არა. ირმა დავკარქი ახლა მე ზემოთ მინდა ასვლა. წამოდი, აი იქ უნდა ავიდეთ, უყურე? აი. და 45 გრადუსი სიცხე რო არ იყოს, უფრო უკეთესი იქნებოდა ძალიან სიცხე. ვიწვევი. სიკოლოს საათი არ უნდა წავიდეთ? მე მგონი აქედან უნდა ავიდეთ. რომელი საათია ირმა? და მოვასწროთ იქნება. სადამდე დავასწროთ? ნუ გაშინია, წამოდი. ბევრი თხუბის მერე მაინც ამომყავს. ეს არის თავარი ღირსშესანიშნაობა ამ ადგილს. საათი. ასე უნდა წავიდეთ, მაგრამ დიდი ხანი დაგვაგიანდება. გემი მიდის. ძალიან ცოტა დროა აქვს, მაგრამ იმიტომ რომ არცაა დიდად სანახავი არაფერი. სავარაუდოდ ამ ტურს თუ იყიდით აქ თუ გაჩერდებით, პირდაპირ რო წამოხვიდეთ აქ, თან მოასწრებთ ასვლას და უცებ სურათებს გადაიღებთ და უკან დაბრუნებასაც მოასწრებთ. მე ჯერ გავჩერდი, მე მაღაზიაში რიგში ვიყავი. მე მინდომი აქან ამოსვლა და ახლა უკვე ვეღარ მოვასწრებთ უკან დაბრუნებას. არა. ძალიან ლამაზი ადგილია. ჰიდრას მაგნიტის ხო ვიყიდეთ? პოროსისიც ხო ვიყიდეთ? ვიყიდეთ. ჰიდრაზე ღირდა 2.5 აქ ლარნახევარი. ეგინასიც დავჩა და იმასაც ვიყიდით. ეს პატარ-პატარა თეთრი ქუჩები რა ლამაზია და ცისფერი კარებები. ნაგერი ირმამ დრო მომატყვილა და პოროსის თავარი ღირსშესანიშნაობის მაგივრად აქვე ლურჯი კედელი ვნახეთ, თავისი ლურჯი კარებით და ვიღეთ ფოტოები. მაგარია. წევით. ზეში ვეღარ დავჯდები, აღარ შემეძლია. აქ უნდა დავჯდე. აი აქედან უფრო ლამაზია. ხედეთ.
ესე იგი ახლა ჩვენ ვიყავით ორ კუნძულზე. რომელი უფრო მოგეწონა, ჰიდრა თუ პოროსი? პირველი უფრო მომეწონა. პირველი უფრო მოგეწონა, ხო? რაღაც წყალიც უფრო ისეთი ლამაზი იყო, სახლებიც მსვანაერი იყო, ხალხმრავლობაც იყო. მეორეც ძალიან ლამაზი იყო, ხო? თავისებურად. ეხლა სადაც წავალ, მგონი იქ შეგვიძლია რომ ვიგანავთ, ხო? შენც ხო აპირებ? კი ვაპირებ. ესე იგი, შენი ვარაუდი მართლდება და პირველი ადგილი უჭირავს ჰიდრას, მეორე უჭირავს პოროს და აი ეხლა ვნახავთ სად წავალთ და როგორი იქნება. დაველოდოთ. პოროსიდან წამოვედით და ახლა მივდივართ ეგინაზე. და ვნახოთ ეგინაზე რა ხდება. აი მიცურავ და ყველგან კუნძულები არის. რა სადაც არ უნდა გაიხედო, არის აქეთ. იქეთ, ყველგან კუნძულია. შემოსასვლელში სურათი რო გადაგვიღებენ და ესე გავიღიმეთ, ძალიან გემრიელად, დაბეჭდელი აქვს და ფულს ითხოვს, ხო? გამარჯობა. გამარჯობა. One costs €5 or all the photos €10. გავხნათ. გამარჯობა. მადლობა. აი. რამდენი სურათებია. იმნაირი მარკეტინგი არის, რომ რა ყველა უნდა იყიდო ახლა რავი. არა და იმას უთხარი რომ არ გინდა თქვა და მოვიდა იმ კაცმა და გინდა უკითხა და ეგრევე არა სამახსოვროდ კაია. დაახლოებით 1 საათია მოვდივარ. ამეტანი გაგიჟდა მგზავრა გამარა. საშემოვნო არის ამ მუსიკების ფონზე რა. რა შვებით აბა? ვირუჯერი. მე დავიწყე. ჩვენც დავიწყებ, ხო? ჩვენ გვინდა რომ დავიწყოთ. ზაგარი გვინდა. როგორ მოგეწონა? ძალიან მომეწონა, ძალიან მესიამოვნა. პირველად ვიყავი გემზე. დღეს არის ქეთის დაბადების დღე. გილოცავთ, მიულოცავთ ყველამ ქეთის დაბადების დღე. მადლობა. ეხლა თქვენ ამიცხარით, იცი? აქ გირჩევიათ თუ მაინც ქუთაისში. ფაისად მოვნა. ამიტომ მიყვარს მე ქუთაისელი ბავშვები. ერთი სვანი ბიჭი მყავს კიდე. აქ გირჩევნია თუ სვანეთში? სვანეთში ეხა, მაგრამ ესეც კაია. ნამდვილად კაია. ყველას თავის კუთხეში უნდა. მე ქუთაისი მირჩევნია ყველაფერს, მაგრამ აქაც კაია ისე. ალბათ შემოგვა ნიჭანება, ხო? ისია წური დაგეკვილი, რომ ცოტა დიდი ხანი წუგიცებს. დავრობა მუსიკები არის, თუმცა რაღაც გასტარბები შოუები. ქვემოთ ჩამოდით ლაუნჯში, ვისაც ბანავი გინდათო და დავიდეთ აბა ვნახოთ. აქ რა კაი ხედებია. ჯობია ვიბანაოთ მართლა, თორა ძალიან სიცხე არის. ცოტას გავგრილდებით. როგორაც ვიყავით თანმიმდევრობით კუნძულებზე, ისინი იყო ყველაზე კაი არა? კი, ესა ყველაზე ხო. ნახოთ ისე ბანაობა უფრო გაგსწორდება. ეგინას დავაყენებდი მესამე ადგილზე, იმიტომ ძალიან დიდი კუნძული არის და უფრო ქალაქს გავს ვიდრე კუნძულს. ის პირველი კუნძული იყო მართლა კუნძული და ეს ძალიან დიდი კუნძული არის. 1 საათი გვაქვს დრო ყველაფრისთვის და ბანავს უფრო მოვასწრებთ, მე მგონი ვიდრე რამე სანახაობის ნახვა. 8 ფეხებია გაკიდებული. აი ახლა შევეით წყალში, გავცუროთ და გამოვცუროთ. ცოტა ვიბანავეთ და წავედით. ახლა რაღაც მუზეუმია იქ და იმ მუზეუმში შევალ და იქ ვნახოთ რა ხდება აბა. გადაღება არ მაცადე. ამიტომ ავდექი და საერთოდ არ შევედი. იყვენა ხა ისე, დადგენი ხანა დაცვაში და იყვენა. აქ ამ მუზეუმში ზემოთ არის რაღაც აკროპოლის სვეტები როგორიც არის. ისეთი არის ოღონდ ერთი. ისე გამოიყურება რომ ცუდად რა. ცოტა დრო გვაქვს დარჩენილი და წავიდეთ აქაც ვიყიდოთ. მაცივარზე მისაწებებელი რა, ეგინას. აქ მე რასაც მოვაწდებდი იმის და მიხედვით, საერთოდ არაფერი არ არის გადასაღები რა. ერთი ეკლესია ჩანს, აი იქეთ, იმ ეკლესიაში თუ მივიდოდით, ჩქარი ნაბიჯებით და მუზეუმსაც თუ გადავიღეთ, აი მე რო გითხარით, ერთი წალის სვეტი ჩანს ხო, აი იქ არის, ნახეთ. აი ამაზე ვსაუბრობდი და ფრიად სახარბიელოდ არ გამოიყურება. დავბრუნდით გემზე და ასეთი სიტუაცია დაგვწა. კამები გადაადგილებული, სავარაუდოდ წავა აქანა სინტაკეს ეკვადრან.
ხეთის დაბადების დღეა და ძალიან მაგარი დაბადების დღე გაქვს და რამდენის გახდი? 15-ის. Happy birthday to you. აქ სირტაკის სწავლას ცდილობენ. ბევრი წვალების შემდეგ მაინც არ გამოვიდათ არაფერი. აი თქვენ თვითონ შეაფასეთ აბა. ამასობაში ბავშვებმა ტორტის მოგვიტანეს. მადლობა. ძალიან გემრიელია. აქ თელგემს ვაჩვენებთ, რომ არანაკლებ მაგარი ცეკვები გაქვს ქართველებს და აწარული შევბერეთ. შეძლებს დაგვარად შალახოთ მოვცეთ. საქართველოსაც ვუმღერეთ. ერთი-ორი წრეც მოვარტყით გემს. სად მივავალთ მაჯრები დიანდექსად კარგია რომ ირმაც ჩვენივრად გაერთო. და ასე ცეკვაცეკვით ისე დავბრუნდით, ვერც კი შევამჩნიეთ. ძალიან გავერთეთ. კაი იყო. კარგად. ჩვენთვისაც დავემშვიდობეთ ხალხს. ძალიან მაგარი დრო ვატარეთ რა. ამ ხელა კრუიზზე ქართველებს მიყვავდა პარადი რა. ბევრი ვიცეკვეთ, ბევრი ვიმღერეთ. 75 евро ხოგერს ბილეთი მაგის ზემოთ. სუნთქვაში არ გთხოვენ ერთი ფულს. მაგრამ ამის გარდა თანხა დაგჭირდებათ ბევრი, რომ ყველაფერი გააკეთოთ. მელო, თქვენც გამოიწერეთ ჩემი არხი. რა ვიცი, ძალიან მაგარი იყო, ძალიან გავერთეთ, ძალიან კარგი ხალხი გავიცანით. საბოლოო ჯამში ყველაფერი გამოვიდა კარგი. ღირდა ნამდვილად 75 евро. თქვენ შეგიძლიათ რომ ამის ზემოთ ბევრი დახარჯოთ და შეგიძლიათ რომ არ დახარჯოთ არაფერი. ესეთი გამოვიდა დღევანდელი ვიდეო. მადლობა რომ იყურებთ. გამოიწერეთ ჩემი არხი, დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.